მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე და დოთია ვიმყოფებით აპგრეიდერზე და გვაქვს 10,000 კოინი. მოდი ნიკუშ მიესალმე და დრო არ დავკარგოთ რა. გაუმარჯოს მეგობრებო, გაუმარჯოს, მოკლედ 10,000 კოინი, უცებ გეტყვი რომ არის 150 დოლარი აქ. ჩვენ დავაპროფიტებთ ძმაო რა. მოდი მე ვფიქრობ ესეთ რაღაცას, დაბალფასიანი რაღაცეები ვიყიდოთ, აი მაგალითად 500-მდე. 500 კოინიანები რა, 500-იანები. არა ძმა. 500-იანები, წკაპ, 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 წკაპ. ეს რამდენია? სო. 10 ცალია. როგორ ვიყიდო? მოდი. იყიდე. სო. ეხა 1000-იანები იყიდე. 1000-იანები ვიყიდო? ეხა 1000-იანი 500. აა, ია, არ მოგივა 4000 რაღაცა გაქვს. იასნია. 95. მაგარი კაცი ხარ. იაცანია. მაგარი კაცი ხარ. აა, უი. 900. იზვინი. დავაი. სო, მოგდის? ხო გითხარი ეს დედა მოდის ძმა, რა გინდა ვერ გავიგე იმ. ეხა ნახე რა შვებით რა. რა შვებით აბა? აპგრეიდი ხო იცი რაც არის. რა თქმა უნდა, აგერ ჩავაგდე. აგერ გაისა თემაში რო ვიყოთ ეხა მეგობრებო რა, აღწერაში არის მოცემული ჩემი პრომოკოდი, ლინკიც და შეგიძლიათ ჩემი პრომოკოდით ჩარიცხოთ და გექნებათ რა ბონუსები გვექნება ბებერ. 5% გექნებათ ბონუსი და სუმკებს მიღებთ უფასოდ. სუმკები, ხო, სუმკე სუმკა იცი რა არის? რუსულად? იგივე ძმა, ჩანთა. მოკლედ ოთხი წუთზე მე მომისმინე ბებერი, მე ვარ ძალიან აზარტული ძმა. მე შემიძლია, აი ადგილას მოხვედი, ხო იცი? მე შემიძლია, აი ეს დავარტყა და დავაგდო. ხვდები? მეც მასე არ გავდიდრდი. ფუ შენი. არა, ეს არაფერი არ არის. ბედბელ, არაფერი ცოტა დალეული ვარ. ესე გავუშვი. დავაი. ეგრევე ნუ შვები ხოლმე სკინს რო აირჩე უფრო მეტი შანსია. არა, დავაგდე ეს. ფუ შენი. ხო, და რა თქმა უნდა. კაი, კაი, მომისმინე. ეს ავიღოთ. მოუნიშნე. არა ძმა, მოუნიშნე მესამეც. მესამე რა მოუნიშნო ძმა? აჰა, ძმა. რაც არის. 2x-ზე გავუშვი ცოტა ხანი. დამაცადე რა. აუ, კაი ბიჭო, მაიცადე. მაშინ ჩარ მიმინდა ძმა. ეს ჩარ მიმინდა უეჭველი. დავაი. აიღე. არ დავარდე, არ დავარდა, შეჭემა, ფუ რა დებილი ხარ. მაცადე, უნდა მაცადე, ნახე, ასე უნდა ქნა, უყურე? ეს და ვაგდებთ. უყურე? ანუ მე უნდა გასწავლო იქეთ, ხვდები? იასნია, ბებერო, იასნია. ძმა, მე აქ მაქვს მოგებული მეტი 200 000 კოინი, ძმა მე რა უნდა მასწავლო? ეგრე სწრაფად კიდე ნუ ატრიალებ. დავარდა. აბა რა, ვიცი. ვიცი, ხვდები, ვიცი, ხო ხვდები. ოთხზე გავუშვი. ოთხზე თუ ორზე? რა, ოთხზე გავუშვი. აი ეს აღარ დააგდებს, ძმა, არ დააგდებს ეს. ორზე უნდა გავუშვა და ამან რო არ დააგდოს, მერე აფუჭებ ხოლზე ხარ სტატისტიკას, რო არ დაგივარდა ვითო ხუაზე ხარ, აი არ დავარდა ეხა ხუაზე ხარ. ვინ გითხრა რომ არ დავარდა? დავარდა ძმა. კაი, ისევ 2x-ზე ვაფუჭებთ სტატისტიკას, ვაფუჭებთ იქამდე სანამ არ დაგვამინუსებს ხო ასე ხარ. გაგიფუჭდა ძმაო, აგერ კიდე ერთ გავუშვებ ოთხზე. ხო, არა, მაგრამ ისა ჯერ კიდე ერთხელ უნდა გავუშვა ორჯერ, ორზე რო კიდე გაგიფუჭოს სტატისტიკა და მერე აი 6000-იანი უნდა ჩადო რა. ნახე გაგიფუჭა. ხო გაგიფუჭა. ეხა ნახე. კი, ეხა ნახე. 6000-იანს ჩაუგდებ 2x-ზე და დაგიგდებს რა. აი მოდი ვნახო ერთი ამან რა იცის რა. ანუ რატო პროსტო? რატო ანუ 6000-იანი რატო? აუ რა ყლე მოხდა აქ ჩემი. ანუ ბოლოს, კაროჩე თემას გეტყვი რა. გაცი რავი რა ჯერ გამადგინა. ანუ რა სკინიც მოგებული გაქვს, კაი მაყუთიანი. ეგ ბოლოს თუ დატრიალება უნდა დატრიალო, თუ არ უნდა გაყიდო ძმა და შენ რა გააკეთე. ბოლოს არ მოუნიშნე, დამიჯერე რა, ბოლოს არ მოუნიშნე. ხო, კაი. გავუშვი 8-ზე. დავაი, მოიგე ეს. რა იცი რომ მოვიგე შეჩემა? აი ნახავ შეჩემა. წააგე მაგრამ. აუ შე ბიჭო გამომასირეს. ბიჭო მე 8-ზე ვიგებ ხოლმე. 4-ზე გავუშვი. აუ წეღან 8-ზეო შეჩემა და რა ვიცი. მე 8-ზე ვიგებ ხოლმე. აი. ალა. იმენა 4-ზე ვიგებდი. მომისმინე ახ, ბოლო ორი გავუშვი. 4-ზე. 4-ზე. 4-ზე დავაი. გავუშვი. ვა, თათმანები შეჩემა. ეს რაღაცა 90% რო გაქვს შანსი და რო იგებ. იასნია ხო, იასნია, იასნია. იასნია ბებე. ეხა რა გავაკეთო მითხარი უცებ? კაროჩე ბოლო ორი მოუნიშნე. ხო. 8x-ზე? გავუშვი ისე 4-ზე. 8x კაი იქნება და მე ვერ დავაგდებ, 4 მოუნდში. ხო, კაი. დავაი. დავაი, მიდი. დავარდაც, ძმა, დავარდაც. კაია. დავაი, მიდი აბა, თუ შენია შეჩემა რას მაყუმარებ? შეჩემა მე გადაგიღე ფული რო გიყომარა. გაყიდე ეგ. გავყიდო? გაყიდე ფულს დააჭირე აბა რა. რა გინდა წააგო? 1000 კოინიანები იყიდე ეხლა. მაინც ვაღიარებინა. არა ხო, მამეტ ხო მესმის ხო. ოკეი. მოდი 999-იანები იყოს. ხო, 999-იანები რომ მოგივიდეს. ამა მოგებაში ხარ საბოლოო ჯამში. კი, 100-ის, 100, 1000-ის, 1000-ის მოგებაში ვარ. დავაი, ერთიანები გავუშვა? აა 4x-ზე გავუშვი, ხო? 4x-ზე გავუშვი. 4x-ზე. ერთი ცალი. რაღაცა მაინც წამოიღებს, ხო, მიდი. აუ, არა და ეს ძალიან კაი M4-ია ძმა. აი ერთი მაგისით, ძმა, უკეთეს 200 დოლარიან M4-ს გაჩუქებ, მიდი. მართლა? რა თქმა უნდა არა, მაგრამ ორივე გაჩუქებ, შეგიძლია გაიტანო. კაი, ეხა ბოლო ორი გავუშვი. მერე ეს რა ხდება ძმა? ბოლო ორი გავუშვი 2x-ზე. დამიჯერე რა. ბიჭო, ჰაკავს ეს ბიჭი, ეს ბიჭი ჰაკავს ძმა, ამ აქაურობას მგონი ვერ დააგდე ძმა, მაგრამ არა უშავს. ძმა, მაინც მოგებაში ხარ. ხო, იასნო. მათ გიწერს რომ 12 გაქვს, 4-ზე გავუშვი. 4-ზე? დამიჯერე რა, დამიჯერე ეს ბიჭო, დამიჯერე. დავაი. კაი დანებია სიმონ, ბანძი დანები. დავარდა ძმა, არ გამოვყლევდე. დავარდა ძმა. ვიცი ეს ხო? ეს რა ხდება ძმა? არა, ხო, ეგ გავუშვი 8-ზე გავუშვი. არა, 8-ზე არ დააგდებს ეხა შანსი არა. ობა, ობა, ობა. შანსი არის. არ გამო ეხა არ ყლევდე ძმა, რა ხდება ჩემი ეს რა მაგარი საიტია ბიჭო? ბოლო ორი გავუშვი 2x-ზე. მარტო ვიგებ ჯეჯემა, ისეთი არაფერი არ მინახია ძმა. ნახე ბიჭო ჩემ. ჩემი ტაქტიკა ძმა. ნახე, ნახე. გაზრდილი ვარ, ჩემი საიტია შეში. სამი. გავუშვი ორზე. სამი ცელი, სამი ცალი. რაზე? ორზე? გავუშვი, ორზე გავუშვი ხო, ეხა არ გინდა დიდი რისკი. 30000 მაქვს ბიჭო. არ გამოვყლებდე, დავარდა ჩემი. რა ხდება ბიჭო დღეს? აქ ნახე რა დვიჟენია არის, გეტყვი რა. აქ არის რა ხდება ძმა? სხვადასხვა რაღაცებს ვაკეთებთ. რითიც ხან 4x-ზე ვაგდებთ, ხან 2-ზე ხო ხვდები რა, ანუ სად? მაღაზიაში გადადი. აქა? მაღაზიაში გადადი. მაღაზიაში. და ვიყიდო? ეხა 5000-იანები? 4, 4, 4. 4 იყოს, კაი. ა სამი რო იყოს და უფრო ბევრი? იყოს სამი და უფრო მეტი. იყიდე რამდენი მოგდის ეხა 4 მოგდის მიდი. ცოტა ყოჩაღ. კაი, ეხა ბოლო გავუშვი. უ, ძალიან ავნერვიულდი. აგდენი მე არ მომიგე. აუ, ეს რა მაგარი დანაა ბიჭო. ამას ვეღარ დააგდებ. ვეღარ ასწროს, ხო? ბოლო სამი გავუშვი 75%-ზე. რაზემ კიდე გააკეთე. დავაი. აუ, რეებს მაკეთებინებს ძმა ეს ბიჭი ჩემი. მე ღადავები შენი ფული ხო არ მიდის, ჩემი ფული მიდის ძმა. მაგრამ ნუ ოკეი, კაი, ჯიგარი ხარ. რავი, შენი ფული მიდის და 35. ამაში შე ჩემო. ბოლოს დააჭირე ხა. ხო, დავაი, 2x, 8x. 8x გააკეთე, გავუშვი და თუ ვერ მოიგე, მაინც მოგებაში ხარ და პოხოი. სკილეტო, სკილეტო, სკილეტო. კაი, всё, ეგაა, ეგაა. კაროჩე, გავდივარ, всё. გავდივარ, გავდივარ. გამომიგზავნე ნახევარი მაგის კლები. ძალიან მაგარი საიტია, მეგობრებო. ყომარი ხა გამოიყენეთ ბედბელას პრომოკოდი. გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი, მეგობრებო აქ ჩაწერთ პრომოკოდზე BADBLL. აი ეგაა რა, ხუაზე ხარ. იეს, მიიღებთ 5%. შეიყვანთ და მიიღებთ 5%. ბევრია, იმიტომ რომ ქოინებშია ყველაფერი, ასე რომ ხო, ქოინებშია ყველაფერი. აი ხა გაჩვენებთ 100 დოლარი ღირს, 100 დოლარი არის. რამდენიც მოიგე გაჩვენე? აა, რამდენი მოვიგე? რამდენი მაქვს? 20 ერთ წამი რამდენი მაქვს? 450 ჩაწერე, დოლარშია ძმა. აი რამდენი მოიგე? 150. აა, всё, ანუ 300 დოლარის პროფიტი მაქვს რა. всё, იასნი. შეიტანეთ ახლა ბარათიდან კრიპტოდან სკინებინა რა всё, ეგაა, ამას უცებ აგერ წაუთამაშებ, შეიძლება რაღაცა გააკეთოს ამ იმანაც, რა ქვია, სტიკერმაც და ეგაა რა. არ დავარდა, ოკეი, კაი. გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი მოკლედ და ამ დანებს დავიმშვიდობები რა. ჩაო ბამბინოს, მადლობა დოთიას, რომ ჩვენთან ერთად იყო სტუმრად..